ადვოკატები, უფლებადამცველები, ბრალდებულები, მათი ოჯახის წევრები, მოქალაქეები საუბრობენ ხშირად, რომ პოლიციელები მათზე ძალადობენ. პოლიციელები მათ აყენებენ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას, მაგრამ სასამართლო არ იზიარებს მათ ჩვენებებს, ეყრდნობა ძირითადად პოლიციელების ჩვენებებს, როგორც წესი, რადგან არ არსებობს ამის ვიდეო, აუდიო ჩანაწერები. ამ შემთხვევაში ამ ვიდეო კადრებმა შეცვალა რეალობა და ვისურვებდი, რომ ისე შეცვალოს პრევენციის მიმართულებით ეს რეალობა, რომ მსგავსი კადრების გადაღება კი არა. მსგავსი პოლიციელს არ დასჭირდეს, მოქალაქეებს არ გადახდეს თავს, არც პოლიციელებს არ გადახდეს თავს და არც მათ ოჯახებს არ გადახდეს თავს. მინდა ერთმნიშვნელოვნად განვაცხადო ის, რომ ჩვენი მიზანი იყო ის გვეჩვენებინა თუ როგორია სისტემური ძალადობა. და აი ეს ჩანს ამ კადრებში, ვინც არ უნდა უარყოს, ვინც არ უნდა თქვას, ფაქტია, რომ მათ აქვთ რაღაც განცდა იმის, რომ ამაზე პასუხს არ მოსთხოვთ. მათ რო ქონდეთ, ეხლა ვერ დავიჯერებ, რომ პოლიციელებმა რა არის კანონიერი და რა არის უკანონო, ეს არ იციან. ძალიან კარგად იციან, მაგრამ მათ როგორც ჩანს, რაღაც გარანტიები აქვთ, რომ ამის გაკეთების დროს მათ პასუხს არ მოსთხოვენ.